საქართველოს ტურისტულ რუკაზე გამორჩეული ადგილი უჭირავს ზღვისპირა რეგიონს. გამორჩეული ადგილია აჭარის სოფელი დაგვაც. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში სწორედ აქ ჩამოასახლეს რამდენიმე ბერძნული ოჯახი, რომლებიც ქართულ ყოფას საკმაოდ მალე მოერგნენ და ადგილობრივების ცხოვრებაზეც დიდი გავლენა იქონიეს. 1953 წელს, როდესაც გადაწყდა ამ სოფელში დიდი და მასშტაბური კულტურის სახლის მშენებლობა, თავდაპირველად დანიშნული რუსი არქიტექტორი და ინჟინერიც მალევე ბერძენი სპეციალისტებით ჩაანაცვლეს. 11-წლიანი მშენებლობის შემდეგ დაგვის კულტურის სახლი რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადგილი გახდა, სადაც უამრავი ხალხი იკრიბებოდა გარშემო სოფლებიდან. დღეს ეს შენობა სავალალო მდგომარეობაშია. გიორგი ქორქია და ლევან ლომაძე იმყოფებოდნენ დაგვაში. გასულ საუკუნეში ეს შენობა სოფელ დაგვას მაცხოვრებლებისთვის და არა მარტო მათთვის შეკრების მთავარი ადგილი იყო. აქ ისვენებდნენ, ერთობოდნენ, სწავლობდნენ. 80-იან წლებში, 70-იან წლებში კინოები გადიოდა, ხალხი ჩაისკრებდა, კოლმეურნებაში მუშაობდა და იმდენად ხალისი იყო, რომ აი ის დაღლილი, დაქანცული ხალხი დაახლოებით 3-4 კილომეტრი ფეხით გამოდიოდნენ, მე ვარ ამის მოწმე. მოდიოდნენ, ფილმებს უყურებდნენ, დადგმები იყო, კონცერტები იყო. დაგვაში უამრავი ბერძენი ცხოვრობდა. სწორედ ამიტომ კულტურის სახლის არქიტექტორადაც ბერძენი შეარჩიეს და იმის უფლებაც მისცეს შენობა ბერძნულ სტილში აეშენებია. უზარმაზარი კოლონებიც აკროპოლის მოგაგონებთ. კოლია ცაცანიდი, მიშა ფუტურიდი და ხრისტო ქსანდოპულო. მათ ყველაზე კარგად ახსოვთ, თუ როგორი იყო ეს შენობა. უზარმაზარი ლუსტრა იყო დარბაზში ჩამოკიდებული. ხო, კინოთეატრი რო იყო სადარბაზო, იგი იქანე უზარმაზარი, მგონი 1500 ნატურა ქონდა გაკეთებული უზარმაზარი. ხო და აქანე ჩვენო ვხედავთ, აქანე იყო საცეკვაო სადარბაზო, იგი ბერძნულ ქართული. ხო, ყველანაირი იყო, მაქანე პირველი კონცერტი მაქანე დაემართა. შენობა, რომელთანაც ამ ხალხის ახალგაზრდობაა დაკავშირებული, დღეს ცუდ მდგომარეობაშია. სამ მეგობრისთვის ეს ყველაზე უფრო გულდასაწყვეტია. წება კერა ფირიბარ მე რა მოვდივარ ახანე ეს არებული აი დაგვერო ახანე ახალგაზრდობაში ხო იცი ახალგაზრდობაში როდესაც შეგომარიობა ახალგაზრდები ჩვენ მოვდივართ რომ ერთმანეთს გაცნობა ო გოგვიები ახალი გავიცოთ ახალგაზრდები ვიყავით ჯარში ჩამოვედით მე ახან მარტო ცეკვა კერა ყველაფერი იყო მაგაში კულტურული ნამდვილად კულტურული ცენტრი იყო ეგი გული ამწიდა შეხედე რას გავხსნა სურო ამოვიდა სურო ყველაზე ველაზე დიდი ამბავი რო ჭერი დეიშალა ისახურავი დეიშალა და ვერ მონახენ მისი თანხა რომ გაარემონტებიონ ის მაშინ იქნებოდა ბევრი რამე შენარჩუნებული. როდესაც შემოხვალთ ამ შენობაში რაღაც მომენტში გეგონებათ რომ აი რა ვიცი დრო გაჩერდა რამდენადაც შტამბეჭდავია ექსტერიერი იმდენად შტამპიჭდავი გახლავთ ამ შენობის ინტერიერიც. თუმცა როგორც უკვე გითხარით, რა ვიცი, ყველაფერი თავიდან არის ფაქტობრივად აქ გასაკეთებელი და მისახედი რა თქმა უნდა, იმედია ეს ყველაფერი რაღაც დროს განმავლობაში მაინც გაკეთდება. მოდი ხა კიდევ უფრო კარგად დავათვალიერო თაქაურობა. პატარ-პატარა ოთახები, სცენა, დარბაზი. შევიდეთ, ჩიგი, გავიდეთ ზევით. დარბაზში, რომელიც დაახლოებით 600 მაყურებელს იტევდა, უკვე სცენაც აღარ არსებობს. სავარაუდოდ, მალე აღარ იარსებებს ეს მოხატული ჭერიც. მე მახსოვს, ვიყავი ზუსტად 5-6 წლის, როცა შემოვდიოდი ამ ჩვენს კულტურის სახლში. მახსოვს, აქ იდგა მონიტორი და აქეთ იდგა სკამები, რომელიც სხვადასხვა სოფლიდან გამოდიოდნენ ხალხი და უყურებდნენ აქ ფილმებს. მე რა დღეს შემოვდივარ ამ კულტურის სახლში, ისეთი გრძნობა მაქვს, თითქოს დაინგრა ჩემი ბავშვობა. ვახტანგ კაკალაძის ოჯახი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც მე-19 საუკუნეში აჭარაში გადმოსახლებულ პირველ ბერძნულ ოჯახს დახვდა. 1878 წელს 8 ოჯახი ბერძენი შემოსულა სოფელ დაგვაში. ბაბუაჩემმა დახვდა ბერძნებს სულეიმან კაკალაძემ, რომელიც შეიფარა ეს 8 ოჯახი, მისცა მიწები და დიდი ხარი
dacă rom, mezobeli შემოვიდა ჩვენთან სოფელში. Კულტურის დარბაზის კედლებზეც სწორედ აჭარლების და ბერძნების თანაცხოვრება ასახული. Თუმცა ნესტისგან და ჩამოსული წყლისგან ყველაფერი დაზიანებულია. ზოგოთახში აქ შესვლაც საშიშია. Ძველი ინსტრუმენტები, სპექტაკლების რეკვიზიტი, ნახატები ნელ-ნელა გაქრება. Ის რაც მოპარვას გადაურჩა, ნესცა და დაობებას ეწირება. 1985 წელს თითოეულობა იყო, რომელიც სახურავზე მაშინ დაიწყო რკევა და მას შემდეგ არანაირი რეაბილიტაცია არ ჩატარებულა და